გრძელი გზაშიდისკენ ინდოეთში დაბადებული ავსტრალიელი ბიზნესმენისა და მწერლის სარუ ბრაიერლის 225 გვერდიანი ავტობიოგრაფიული ნაწარმოებია. წიგნი 2013 წელს ავსტრალიაში ინგლისურ ენაზე გამოიცა. მე ვფიქრობ, ეს წიგნი მე ორმა უნდა წაიკითხოს, განსაკუთრებით უნდა წაიკითხოს ახალგაზრდებმა, თავისუფლად შეუძლია წაიკითხონ მოზარდებმაც, იმიტომ რომ ადვილად შეიძლება იდეის აქვამათვის, ბავშვებმაც უნდა წაიკითხონ ადამიანებმა, რომელსაც ჯერ კიდევ ყოყმანობენ, აიყვანონ თუ არა სუსი შვილი და იშვილონ და გაზარდონ ის. და ადამიანებმა, რომელმაც ჯერ კიდევ არ იციან, როგორ უნდა აღზარდონ შვილი, დაავიწყონ მას ისტორია, საიდან მოდის ეს ბავშვი, რომელიც იშვილეს, თუ პირიქით. We're trying together. My brother just said I'll stay here and I'll come back. რომელში მწერალი საკუთარ დრამატულ ისტორიას მოგვითხრობს, საბედისწერო ამბავს, რომელიც მატარებელში იწყება. ბავშვობაში მატარებლით ერთ-ერთმა მგზავრობამ მისი ცხოვრება მთლიანად შეცვალა. სახლიდან დედისა და დაძმებისგან შორს წაიყვანა. წიგნში ის აღწერს ოჯახის ძიების პერიოდს, რომელსაც მთავარი გმირი საბოლოოდ 25 წლის შემდეგ Google Earth-ის წყალობით პოულობს, რომელში დეტალურადაა აღწერილი სარუ ბრაიერლის მონატრებით დარდითა და იმედით სავსე გრძელი გზაშინისკენ. თავიდანვე როცა კითხულობდა, როცა ეცნობა პატარა სარუს ისტორიას, გიჩნდება ემოცია, რომ გახდე ამ ადამიანზე პატარა ბიჭუნას ხარდავჭერი, რომელსაც ეს მატარებელი ათასობით მილის დაშორებით აშორებს შობელს, ოჯახს და მიუხედავად იმისა, რომ ის კომფორტში ცხოვრობს ავსტრალიაში, ახლა შეძენი ძალიან კარგ შობლებთან, ის მაინც ირთვის თავის ღარიბ დედასთან. დედასთან, რომელსაც თავის გასატანას ჭირდება, რომ ქვეფი შეაგრო, რაღაც აი ურთულესი და რუტინული სამუშაო შეასრულოს. მაგრამ აი ნახეთ რა მაგარი ბიჭია, რომ თავისი თავარი მიზანი არა კომფორტი, არა ახალი ცხოვრების დაწყება, არამედ იმ ცხოვრების მონაწილეობა და იმ ცხოვრებაში დაბრუნება და იქიდან დაწყება უნდა ყველაფრის, რომელსაც მან ცხოვრებამ ტრაგიკულად დააშორა. სარუ ბრაიერლის ისტორიამ დიდი ყურადღება დაიმსახურა მთელს მსოფლიოში, განსაკუთრებით ინდოეთსა და ავსტრალიაში. ავტორის ნამდვილი სახელი და გვარი შერუ მუნშიხანია. ის 1981 წელს ინდოეთის ერთ-ერთ ღარიბ პროვინციაში უღატაკეს ოჯახში დაიბადა. 4 წლის ასაკში მას არ შეეძლო კითხვა, მან დაბადების ადგილის სახელიც კი არ იცოდა. დედამისი 4 შვილს ზრდიდა და ისინი მუდმივად მშივრები იყვნენ, ამიტომაც ბრაიერლის უფროსი ძმები მატარებლით ხშირად დადიოდნენ მეზობელ ქალაქებში იმ იმედით, რომ საჭმელს ნახავდნენ. ერთ-ერთი ასეთი მოგზაურობისას ავტორს მატარებლის სადგურზე ჩაეძინა, როდესაც გაეღვიძა მისი ძმა მის გვერდით აღარ იყო. ის შეცდომით აღმოჩნდა მატარებელში, რომელმაც სახლიდან ათასობით მილის მოშორებით მისთვის სრულიად უცნობ ქალაქში კალკატაში მიიყვანა, სადაც ხუთი თვე გაატარა. მახსოვს, თვალები გავახილე, წამოვდექი და ერგულებ მიმოვიხედე. პირდაპირ ჩემ წინ მატარებლები მოძრაობდნენ. არ ვიცოდი საით წავსულიყავი, მარცხნივ თუ მარჯვნივ. ძალიან მეშინოდა. ერთადერთი რაც მინდოდა, საკუთარი ძმისა და დედის დანახვა იყო. მუხლებში საშინელ სიმძიმეს ვგრძნობდი და მხოლოდ იმის იმედი მქონდა, რომ ვინმე დამეხმარებოდა მათ მოძებნაში. მაგრამ არავის ადარდებდა რიგითი ქუჩის ბავშვის ამბავი. ცხოვრება სავსეა მოულოდნელობებითა და პარადოქსებით. სარუ ძალიან გონიერი ბიჭია სხვათა შორის. მან იცის, როგორ მოიქცეს საფრთხის დროსაც, შეუძლია გაიქცეს კიდე საფრთხისგან. მადლიერი ბიჭია და რაც ყველაზე მთავარია, დიდი პატარა ბიჭი, რომელიც წარმოსახვი წარმომიდგენია, 5 წლის პატარა ბიჭი. იდეით არის სავს, იმხელა იდეა, როგორ ატევს თავის თანში და თავის გულში, იმასაც კი ვერ ხვდები. ის ცხოვრობდა ქუჩაში, არასრულწლოვანთა სახლში, საბოლოოდ კი თავშესაფარში აღმოჩნდა. სწორედ აქ იშვილა ავსტრალიელმა წყვილმა მწერალი და წაიყვანა ტასმანიაში. სარუ ბრაიერლის ამ ნაწარმოებში კარგად ჩანს, როგორ უნდა იყოს შობელი და როგორ უნდა იყოს ასევე არაბიოლოგიური შობელი, რომელიც უბრალოდ შვილს აიყვანს და იგივე შობლის როლში გვევლინება. 2016 წელს წიგნის მიხედვით გადაიღეს ფილმი სახელწოდებით ლომი, რომელშიც მთავარ როლებს დევ პატელი, ნიკოლ კიდმანი და რუნი მარა ასრულებენ. ფილმის პრემიერა 2016 წელს ტორონტოს ინტერნაციონალური ფილმების ფესტივალზე შედგა. დევ პატელი წარმოდგენილი იყო კინოაკადემიის უმაღლეს ჯილდოზე ოსკარის მამაკაცის საუკეთესო მეორე ხარისხოვანი როლის შესრულებისათვის. ფილმი კი ჯამში ოსკარის 6 ნომინაციაში იყო წარდგენილი. გრძელი გზა შინისკენ ქართულ ენაზე ითარგმნა და გამოიცა 2018 წელს გამომცემლობა პალიტრა ელის მიერ სერიაში ლიტერე ინვენტე.